Շաբաթ 24 საათს და 30 წუთს. რა ვიცი როგორ ვიქნები გენაცვალი ამ ჩემ დაპატრისტანი 31-ში რომ მოიყვან ის ლოთიძემა კაცები. გაწურემილები, ესე იგი არ გაჩერებულან ხალ 20 დღეს უპრაწუშნი დაბალაკი. დაიჩ ის მოხდეთ. ანუ მე მოვედი იმიტომ რომ გაფთე უსკანდალურესი უნივერსესი საინფორმაციო ჟურნალისტესი რა ესე გამოვიდე ჩვეულებრივი ადა. შენ ვიშია ფუთხე ბიჭო. შენ არ უნდა იცოდე რომ ჩემი ბიზნესია. ხურდა ვთხოვე. არ მომწდა აქეთ არ შემაფუთხა ამ მაგალმა ახლარმა მელოტმა. აგერ ჩემი დათუნა ეს მენეჯერი გაიქცემა სასუმოსი მომავალი. ეს მოხედავთ? დათუნა! დე ხეთან ბიცინა. გაგაგდი ბიჭო. სამსახურიდან. აი ვაფშე მთლიანი ვაში. გამოთავაზებთ პირდაპირ რეპორტაჟ პარლამენტის შენობიდან, საიდანაც ჩაგვერთვება თვითონ პარლამენტარი, რომელიც მოგვითხრობს იმის შესახებ, თუ რა შობა ამერიკა რუსეთის წინააღმდეგ. რა შობა, გადავიანო, ვინ შობა? შობა გავიდა რამდენი ხანია. ერასაზი ზღარი კაცია ტრისტანა. ეგ გამაგლეჯინა შუაზე, ქსაზი. ეს ერთი რამარაკი ჩემ ქმარზე რა. ჩემი ქმარია რა და უნდა დონივით დამიმსგავსებ სახეს, უნდა გარმონივით გამიწელა. ის ქმარია. ამიცმინა. პენსიის რიგში იდგა ქალი და წამოიყვანე ბებია ჩემს გავსო. ჩუმათრა თუ არის ზრაწის? დაიღალა. თელი ღამე ცეკვავდით. შაბათს 24 საათსა და 30 წუთზე. ახალი შაბათის შოუ TV პირველზე.